საღამო სტუდია დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ პოლიტოლოგი არჩილ სიხარულიძე. საღამო მშვიდობის ბატონო არჩილ. ლარზე ვსაუბრობდით ჩვენ პირველ რესპონდენტთან, ლარით დავიწყეთ საუბარი. დევალვაციას განაგრძობს ეროვნული ვალუტა. საქართველოს მთავრობის ზოგიერთმა წევრმა პირდაპირ დაუკავშირა ეს ფაქტი 20 ივნისის მოვლენებს. აღარ დავიწყებთ იმის გამეორებას თუ რა მოხდა და როგორ იქ ამ აქციების შედეგად დაიძაბა ურთიერთობა ჩვენს ჩრდილოელ მეზობელთან შედეგად ამას მოყვა ის რაც დღეს თქვათ მაგალითად მაია ცკიტიშვილმა თქვა და დაუკავშირა ლარის დევალვირებას. Როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება გამოსწორდეს ვითარება რუსეთთან? ამას გარდა უკვე გვაქვს სახეზე ტურისტული ნაკადის შემცირება, ამ ქვეყნის ტურისტები აღარ ჩამოდიან ისეთი ინტენსივობით, როგორც ეს ადრე ხდებოდა. რაში ხედავთ გამოსავალს, სად დაუშვა საქართველოს ხელისუფლებამ შეცდომა და როგორ შეიძლება გამოსწორდეს ვითარება რუსეთთან? გამარჯობა, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. რაც შეეხება დოლარს, მე ვიტყოდი ესე არა 20 ივნისის მოვლენება, არამედ შედეგებმა სავარაუდოდ. ეს ახლა გარდაუვალია, როდესაც რუსეთმა გადაწყვიტა ჩვენზე საჰაერო ემბარგო დაეწესებინა, გასაგებია რომ ამან ძალიან ბევრი ტურისტი დააფრთხო, გარდა იმისა, როდესაც გაიჟღერა მიტინგებზე საკმაოდ ხმამაღალმა ნაციონალისტურ პატრიოტულმა გამონათქვამმა ბევრს შეეშინდა. რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება გვერდი ავუაროთ იმასაც, რომ რუსულმა მედიამ ამაზე დაძაბა საკმაოდ ვითარება და წარადგინა ყველაფერი ისეთი, რომ საქართველოში რუსებს ნადირობენ. ამიტომ ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში გამოიწვია, რაც ეკონომისტები ამბობენ, ცუდ მოლოდინებს და შესაბამისად დოლარმაც დაიწყო ზრდა. რაც შეეხება გაბუნიას გინებას, მე მგონი ცოტა სასაცილო არის უკვე გაბუნიას გინებას უდაოდ არ გამოუწვევთ, თუმცა რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთი სამწუხარო ფაქტი იყო, რომელსაც უბრალოდ კიდევ ერთხელ ნავთობი დაასხა ესედაც უკვე გაჩაღებულ კოცონს. რაც შეეხება ახლა ტურისტულ სეზონს და იმას თუ როგორ შეიძლება გამოვასწოროთ, მე ფიქრობ უკვე ყველას ნათელი რომ ჩვენ ვერაფერს ვერ გამოვასწორებთ, სეზონი მოგეხსენებათ არის ივნისი, ივლისი, აგვისტო, მაქსიმუმ სექტემბერი. არ ამგონია რომ ამ შემთხვევაში რუსეთმა წაიღოს თავისი ემბარგო და დადებითი შთაბეჭდილება შეუქმნას ჩვენს ქვეყანაზე საკუთარ მოქალაქეებს უახლოეს პერიოდში, ამიტომ ფიქრობ უკვე მთავრობამ ემზადება იმისათვის რომ შეეჯახოს კრიზისს და ჩვენ აუცილებლად ვიგრძნობთ ეკოს. ჯერჯერობით ჩვენ ხედავთ დოლარის დევალვაციას, რაზეც უკვე ეროვნულმა ბანკმა განაცხადა, რომ 40 მილიონ დოლარს გაყიდის და შესაბამისად აუცილებლად დაეცემა დოლარი, მაგრამ ის რომ ბიუჯეტი ამანაც ვერ შეაჩერა პროცესი უკვე მაშინ ჩვენ იძულებული ვიქნებით ისევ და ისევ პოლიტიკური და ეკონომიკური პასუხისმგებლობა ვაგოთ იმაზე, რაც ქვეყანაში მოხდა. ვფიქრობ, სექტემბერ-ოქტომბერში ჩვენ უკვე რეალურად ვიგრძნობთ მთლიან დანაკლისს. ამ შემთხვევაში მოძრაობა, რომელიც დაიწყო ახალგაზრდების და სხვადასხვა ჯგუფების მიერ, რომ ჩამოეყვან და შეიძლება მეტი უცხოელი ტურისტი, ამ შემთხვევაში უბრალოდ ბოლომდე ვერ გაამართლეს, მეტყვი დრო არის ძალიან მწირი, მოგეხსენებათ, ეხლა ორ თვეში სულ ყველანი რომ ერთად გადმობარდნენ აღმოსავლეთ ევროპიდან, მაინც ვერ ამოავსებენ 2 მილიონ კვოტას, რომელსაც რუსეთს ესაც დაანონსდა უკვე დიდი ხანია სოციალურ ქსელშიც ტრიალებს, მაგრამ ფაქტის ახეზია თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ არავითარი რაღაც კონკრეტული შედეგი არ გამოუტანია. შედეგი ვერც გამოიტანს, ბატონო, ჩემოიტო ნათელია, რომ ეხლა ერთ თვეში ჩვენ ხო დესანტს არ გადმოსხავთ არა? წარმოუდგენელი, როგორც წარმოგიდგენთ თქვენ ეხლა, როგორც წესი ევროპაში საზაფხულო დასვენება იგეგმება 9 წით ადრე ან 3 თვით ადრე, ხო? ანუ ტურისტების მენტალობაშიც არის სხვა ეთნიკურ შემადგენლობას გულისხმობ, ანუ რუსი ტურისტი, აი მაგალითად საკმაოდ საინტერესო მასალა იყო რუსულ პერიოდულ გამოცემაში ერთ-ერთში და იქ იყო აღწერილი რუსი ტურისტის ფსიქოლოგია. ანუ შრომობს მთელი წელი რო აგროს, რომ ხელგაშლილმა გაატაროს ზაფხული. ევროპელი ტურისტი უფრო სხვანაირად იქ ყოველ კაპიკს ითვლის და აი რიუგზაკჩნიკებს რო ეძახიან, ან ზურგჩანთიანები დადიან, სეირნობენ, ათვალიერებენ, მაგრამ გამოწვეულად ხარჯავენ თავიანთ ბიუჯეტს. რუსი ტურისტი უფრო სხვანაირად ხარჯავს, ანუ უფრო ხელგაშლილია, ხურდას არ იბრუნებს რა, მარტივად რომ აქვს. ამ სტატისტიკაზე ახლა არ მგონია დღეს ჩაძიება, მაგრამ ვიტყოდი ერთი რამე ფაქტია ჩვენთან, რომ უახლოეს პერიოდში, ეს იქნება 5-10 წელი, ჩვენი ძირითადი წყარო ტურიზმიდან იქნება მაინც ჩვენი სამეზობლო ქვეყნებიდან, ეს იქნება თურქეთი, აზერბაიჯანი, რუსეთი და შემდეგ. ევროპელი, იმისაც რომ ჩვენ ევროპელი ტურისტები დავპატიჟოთ საქართველოს, ჩვენ უნდა შევთავაზოთ რეალურად გასწორებული ინფრასტრუქტურა. ანუ თუ მაგალითად ჩვენი პოსტსაბჭოთა სივრციდან თურქეთიდან ადამიანები ჩამოვიდნენ, იმიტომ ნოსტალგია სჭირთ. ეხლა ამას ჩვენ თურქები ჩადიან უფრო აჭარაში, ხო, მაგალითად და პოსტსაბჭოთა სივრციდან ჩამოვიდნენ ნოსტალგიის გამო და იმიტომ სულ
ვუყურთ რომ გაუნჯობესებული საქართველოს ნახონ, მაგრამ მაინც ნიშანდობლივ თქვენ ახსენეთ თურქეთში ჩადიან თურქი ტურისტები ჩადიან აჭარაში. მე მომიწია ერთხელ სარფის საბაჟოს გადმოსვლა და ის ჯგუფები, ტურისტული ჯგუფები თურქი ტურისტების თან ახლდათ თურქი გიდი. ექსკურსია მძღოლი, რომელსაც ჰქონდა თავისი ეს ნიშანი, ყველაფერი და ნუ რასაკვირველია ის სათავისო, ანუ რაც თურქეთისთვის მისაღებია, იმ კონტექსტში უყვება თურქ ტურისტს. ეს კიდე სხვა საკითხია. მე დავამთავრე იდეას და ამას რაც თქვენ ამას დაუბრუნდებ, ესე იგი საბოლოო ჯამში ჩვენთან ყაზახეთიდან იქნება თუ რუსეთიდან მაინც ამ ქვეყნებიდან უფრო ხშირად ჩამოვლენ ჩვენთან, იმიტომ ეს არის ისტორია და ისტორიას ვერ გადააბიჯებ. ამიტომ მოწოდები იმის, რომ ჩვენ ახლა ერთ-ორ წელიწადში ამას გადავატრიალებ და უცბად გერმანელები იქ 2 მილიონი გერმანელი ჩამოვალ საქართველოში, ნუ ეს არის ილუზია, თუ არა ზღაპარი უბრალოდ. უნდა იყოს ადეკვატურები ხო მოვლენების. რაც შეეხება თურქეთზე რა თქვით, ეს კიდე სხვა საკითხია. რაც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ იმანზე, რომ რუსეთი ჩვენი მტერია და დღეს ჩვენი მტერია, მაგრამ ყველა ჩვენ მეზობელს აქვს საკუთარი აღქმა ისტორიის და საკუთარი ინტერპრეტაცია. თქვენ მართალი ხართ, ახლა მე მაგალითად, როცა თურქეთში ვასწავლი, ყაზახეთში ვასწავლი თურქულ-ყაზახურ უნივერსიტეტში საერთაშორისოში, ერთ-ერთი ფაკულტეტის დეკანი იყო მაგალითად ადამიანი, რომელიც ბაბუა იყო ბათუმის ერთ-ერთი რომელიღაცა იქ მერის, რაც განყოფილების უფროსი და ძალიან თბილად იხსენიებდა ბათუმს. ანუ იმის თქმა, რომ თურქებს აქვს ძალიან კაი ისტორიული მეხსიერება ბათუმთან დაკავშირებით და ამიტომაც გასაგები რომ მათ აქვთ ეს ნოსტალგია და მათ აქვს აგრეთვე საკუთარი წარმოდგენა ამაზე თუ რა არის ყარსის შეკრულება, რა არის ბათუმი და შემდეგ და შემდეგ. ეხლა რომ გავაგრძელოთ ამაზე არ გავჩერდეთ. ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე რომ ამ შედეგებს ჩვენ ვერ ავვალთ გვერდს, უკვე როგორც ჩვენ ვიცით საქართველოს თავი აპირებს რომ რეალურად დააფინანსოს ტრანზიტი სომხეთიდან რუსების ტურისტების რომ რაღაცნაირად თავი აერიდოს კიდევ უფრო დიდ არტყმას. რუსეთში მოყვა ამას გამოხმაურება რომ წინააღმდეგი არიან ამის. აქ საქართველოშიც მოყვა, განაცხადეს რომ სირცხვილია, არ არის სირცხვილი. მე ვფიქრობ აქ ეკონომიკაში სირცხვილი არ არსებობს. თუ ჩვენ იგივე ევროპაზე საუბრობთ, იქ ფინანსურ მოგებას იღებენ ყველაფრიდან რაც შეიძლება იყოს კანონიერად და მომგებიანი, ხო? თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ჩვენ ტურიზმი არის ჩვენ შემოსავალი, უნდა ვაღიროთ, რომ ამის დიდი წილი მოდის რუსეთზე და უნდა გავაკეთოთ მაქსიმალურად იმასაც, რომ როგორც მინიმუმ ეხლა მინიმუმად დავიყვანოთ ზიანი და შემდეგი წელს უკვე დავფიქრდით იმაზე, როგორ შეიძლება გამოასწოროთ ეს ვითარება. ბატონო არჩილ, თუ გახსოვთ 2012 წელს, როდესაც ქართული ოცნება მოდიოდა ხელისუფლებაში, ხალხის და ამომრჩევლის მიმართ ერთ-ერთი ძირითადი დაპირება იყო რუსეთთან ურთიერთობის დალაგება. ხაშური იყო თუ გორი არ მახსოვს, ბიძინა ივანიშვილი პირდაპირ გამოვიდა იქ ტრიბუნაზე და მოყვა ძალიან დიდი ოვაციები, როდესაც ეს განცხადება გააკეთა. და მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს იყო ერთ-ერთი კატალიზატორიც, რომ ოცნებამ მოიგო არჩევნებში, გარდა იმისა, რომ სააკაშვილის ეს რეჟიმი გადაგორდა, თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ამ 7 წლის განმავლობაში ეს ურთიერთობა არათუ დაალაგდა რუსეთთან, არამედ კიდევ უფრო ეს ქართული ოცნების ნაციონალურ მოძრაობასთან კოჰაბიტაციის შედეგად გაუარესდა. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ვითარება გამოსწორდეს? ახლა ორი ფორმატი არსებობს. ერთი არის ჟენევის მოლაპარაკებათა ფორმატი, ამ კონფლიქტებთან დაკავშირებით, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის, და არის ასევე აბაშიძე კარასინის ფორმატი, რომელსაც უფრო ეკონომიკურ შემადგენელზეა ორიენტირებული, მაგრამ მით უმეტეს თუ გავრცელებული ინფორმაციით კარასინი ახლა საპენსიო ასაკის გამო მიდის და ფედერაციის საბჭოში ინაცვლებს. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის პოსტს დატოვებს. როგორ გესახებათ პერსპექტივები, ანუ რა უნდა მოხდეს საიმისოთ, რომ აი დღევანდელი მოცემულობით გაფუჭებული და გართულებული მდგომარეობა გამოსწორდეს? მე დავიწყებ იმით, რომ ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით იმასთან დაკავშირებით, რომ 2002 წელთან შედარებით გაფუჭდა ურთიერთობა, იმიტომ ჩვენ მე და ჩემი კოლეგები 2012 წლიდან დღემდე აქტიურად მაგალითად ვიყავით ჩართული სახალხო დიპლომატიაში და ძალიან ბევრ რაცას მივაღწიეთ. იგივე აბაშიძე კარასინის ფორმატის დიდი მიღწევაა იმის გათვალისწინებით, რომ 2008 წლიდან 12 წლამდე ფაქტობრივად არაფერი არ ხდებოდა. არავითარი საინფორმაციული წყარო იმაზე თუ რა ხდება, რა იდეებია, რა მოძრაობებია ამა თუ იმ მხარეს არ არსებობდა. ფაქტიურად ჩვენ მეცნიერებს შორის გაცვლა იყო ძალიან დაბალ დონეზე და ჩვენ მაგათ არ გვქონდა შესაძლებლობა ჩასულიყავით წყნარ რუსეთში, გაგვეზიარა ჩვენი მოსაზრება, მოგვესმინა და ჩამოსულიყავით. ამ მხრივ ჩემი აზრით ეს დიდი გარღვევა იყო აქ. რასაც თქვენ ამბობთ კოჰაბიტაცია, ეს უკვე ამაში გეთანხმებით, რომ საბოლოოში მოხდა ისე, რომ
ნაციონალურ მოძრაობა რომელმაც თვითონ გაუხსნა უვიზო მიმოსვლა რუსეთის მოქალაქეებს თვითონ მოუწოდა რუსეთის მოქალაქე ჩამოსულიყვნენ არჩევა მეტად ეხლა ფაქტობრივად საკუთარი პოლიტიკას უპირისპირდება და ამბობს რომ ეს ყველაფერი გააკეთა ქართულ ნაციონალურმა მოძრაობამ იგივე უკრაინის ვითარებას თუ შევადარებთ გააუქმა უпростоრად შეწყვიტა დიპლომატიური ურთიერთობები ანუ საქართველოს გაწყვიტა დიპლომატიური თუმცა უკრაინას არ გაუწყვიტა ეს ერთ-ერთი პარადოქსია საინტერესოა რომ ამ შემთხვევაში უკრაინამ არ გაწყვიტა თუმცა შავი სია შემოიტანა და იმდენად ძლიერ ფილტრავს ადამიანებს რომ შეიძლება უცბად დადგეს საზღვარზე და არ შემოგიშვან. როგორც მაგალითად იყო ერთ-ერთი პოლიციის ცნობილ მწერალ ქალბატონთან, რომელიც უბრალოდ არ შეუშვეს, იმიტომ რაღაცა თქვა იქ უკრაინაზე და შავსიაში აღმოჩნდა. ჩვენ მე ვსხმ ყავს რომ ჩვენ არ გვაქვს დიპლომატიური თვე, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს შავი სია. რაც ერთგვარი პარადოქსია. ცდილობა რომ დააბალანსო. მაგრამ ჩვენ მქონდა კანონი, რომელიც თქვა აფხაზეთში თუ იყო ადამიანი თბილისის გვერდისავლით ჩასული, ის ავტომატურად ხდებოდა ამ სიაში. ეს კანონი არაერთხელ იყო დარღვეული რუსეთის ბერი მოქალაქის მიერ, ამაზე იცით რომ ძალიან ბევრი დავა იყო, რატომ ვუშვებთ, რატომ არ ვუშვებთ, მე ჯერ კიდევ გადაცემ პანორამაში გიაბაშიძემ განვაცხადა, რომ არის ესეთი რეალობა, რომ რუსეთის ფედერაცია, როგორც ეს სახელმწიფო, ამბობს, რომ ჩვენ ვაღიარებთ აფხაზეთს სამხრეთ ოსეთი. მორჩა, ჩვენ არ გვესაჭიროება არავითარი უფლებები და რასაც გვინდა, იმას ვაკეთებ. ის ადამიანები, რომელიც აქტიურად ჩადიან აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში, არიან მაღალი თანამდებობის პირები. საბოლოოში გინდა თუ არა ამ ხალხს უნდა ელაპარაკო. რა თქმა უნდა შენი არჩევანი თუ არის საუბარი და დიალოგი. ამიტომ თუ ჩვენ დავაბრაკავთ ყველა ის, ვინც რაღაცნაირ ფოტოს გადაღებული აფხაზეთში გამორ ჩვენ ვერავის ვერ დაველაპარაკებით, ვისაც ხელი მიუწვდება იმ ადამიანს, რომ წვეტენ საკითხებს. ეს არის ძალიან მარტივი. უბრალოდ ბერკეტების რესურსი არ გვექნება. საქართველოს შეიძლება შემოგვიყვოს უკრაინამ შეიძლება შემოიტანოს ნებისმიერი სიები. ეს არაფერს არ მოიტანს იმ მარტივი მის გარდა იმისა რომ ჩვენს ღირსებას და პატრიოტულ შეგრძნებებს დაიცავს იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ევროპა ჩვენ არ ვართ ამერიკა ჩვენ ვართ ჩინეთი და რეალური ბერკეტები რომ ამის შედეგად ვიღაცა დაისაჯოს არ არსებობს უბრალოდ ეს და მორჩა რაც შეეხება ხა გავაგზავნოთ კარცინე აბაშიძეს ფორმატს თქვენ კარგად იცით რომ არის ორი მოსაზრება რომელსაც გამოხატავს ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობა რომ ჩვენ რუსებთან არ უნდა ვისაუბროთ ერთ-ერთზე და საერთოდ რუსებთან სასაუბრო არაფერი გვაქვს და არის მეორე მიმართულება რომელსაც უჭერს აბსოლუტურ უმრავლესობა იმ ადამიანებს რომელიც იკვლევენ და არიან ჩართული დიალოგში რომ ჩვენ ყოველთვის უნდა გქონდეს დიალოგი ჩვენს მეტოქეებთან ეს იქნება და მტრებთან აფხაზეთში, ოსეთში თუ რუსეთში თუ ნებისმიერ ქვეყანაში, იმიტომ დიპლომატია ეს არის მტერთან საუბრის კულტურა და არა მოყვასთან მოსაზრების გაცვლა. მე პირადად არ უჭერდი, არც არ უჭერებ ხარ პირველ პოზიციას, იმიტომ ამან მიგვიყვანა ჩვენ ძალიან ბევრ ცუდ შედეგამდე, იმიტომ რეალურად ნულოვანი დიალოგი იწვევს ინფორმაციის არარსებობას. და ჩვენ კიდევ გასაკუთრებით საქართველოს სადაც არც ტექნოლოგიები არ გაგვაჩინა ჯარც რაღაცა ჯაშურ ქსელი რომ ეს ინფორმაცია მოვიძიოთ ფაქტობრივად გამოვდივართ რომ ვხედავთ აქ ამხელა ჩვენი სახელმწიფოს ყურისძირში ვარ და ინფორმაცია არ გაგვაჩინა და იძულებული ვართ ვიყო დამოკიდებულები ამერიკაზე და ევროპაზე რაც ცოტა იყოს უცნაურია რა როცა რეალურად გაქვს რესურსი რომ ეს ინფორმაცია მოიძიო ამიტომ საუბარი იმაზე რომ აბაშიძე კარასინის ფორმატი უნდა გაუქმდეს, ხო? ეს არის საუბარი იმაზე, ფაქტობრივად ჩვენ უნდა შევწყვიტოთ რაღაც დიალოგი, ჩვენ არ გვექნება რესურსი რომ ამ ადამიანებისგან პირდაპირ მივიღოთ ინფორმაცია რა, როგორ და რისთვის. ახლა ნათელი როცა ჩვენ ჟენევაში ახლა 10 კაცი ერთად შეიკრიბება და ხან ჩაიშლება, ხან არ ჩაიშლება, ხან ვიღაცა მოუნდება, არ მოუნდება, ამ აზრებს ვერ გაცვლი. ყველა მის მეტნაკლებად დიპლომატიური ხელოვნება იცის რომ სწორედ რომ ერთ-ერთ შეხვედრაზე და ჭიქაყავის დალევის დროს ირკვევა ბევრი საკითხი. ამიტომ ეს სახელმწიფო უსაფრთხოების თვალსაზრისით და არის უმნიშვნელოვანესი ჩვენთვის. ეხლა აქ არის მეორე საკითხი რომ კარასინი როგორც იცით მიდის ეხლა პენსიაზე ის არის რომ ეს ვოლინკინი ივან ვოლინკინი პერსონა ნონ გრატად იყო გამოცხადებული 2007 წელს გამოაცხადეს ჩვენთან პერსონა ნონ გრატად და გარდა ამისა ის სანამ სომხეთში ელჩი იყო მანამდე საქართველოში იყო დიპლომატიურ სამსახურში ელჩის მოადგილე აგრეთვე ამერიკაში მონტენეგროში მეუღლე ყავს ქართველი ну გასაგებია ეხლა აიყვან ისეთ კარასინსაც საკმაოდ დიდი კავშირები აქვს საქართველოსთან ეს არ არის საიდუმლო ამიტომ ეს რუსეთის მხრიდან არის ძალიან კარასინი ამავე დროს ითვლებოდა როდესაც პირველად კონფლიქტი დაიწყო იურიდიულ დონეზე აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარების არქიტექტორად მიიჩნევა მოდით გადავდოთ არქიტექტურაზე გვერდით ამაზე ვისაუბროთ რომ მოასწოთ ვალუნკის რაც შეეხება მის მეუღლე არის ქართველი შესაბამისად აირჩიეს ადამიანი რომელიც საქართველოში ნამყოფია და იცის კარგად ქართული რეალობა რაც სტრატეგიულად სრულად სწორია ეხლა მოთხოვნა იმის შესახებ კარასინაბაშიძეს ფორმატი უნდა გაუქმნას რადგან პერსონა ნონ გრატა არის ჩართული
ცოტა იყოს სასაცილო, იმიტომ პერსონა ნონ გრატა არის ჩვენი ქვეყანაში, თორემ არა ჟენევაში და საზღვარგარეთ, ხო? რა თქმა უნდა. შესაბამისად, ამაში პრობლემა არა, ეხლა ჩვენ რომ თან მოდით გუწფელი ვიყოთ, ხა მიხეილ სააკაშვილმა იმდენი ადამიანი გამოაცხადა პერსონა ნონ გრატად, მათ შორის ირაკლი ოქროაშვილი, რომელიც ხა დაიმეგობრება და პოლიტპატიმარია, თუმცა თვითონ თავის ციხეში ჩასვა. ამიტომ ცოტა კადრებიც გვახსოვს. ამიტომ ცოტა იყოს ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობაზე მიხეილ სააკაშვილს რა თქმა უნდა ლოგიკა შეიძლება დაუწუნოთ. ამიტომ არაფერი კავშირში ხა ეს ვოლინკინი რომ ჩამოდიოდეს საქართველოში, ხო? აქაც კი შეიძლება გამონაკრისი გააკეთო ვიმე რომ თუ ჩვენი სტრატეგიული ინტერესია რომ გავიგოთ ამ ადამიანს რა უნდა. ხა ნათელია ვის უნდა კონტროლის ექვემდებარებოდეს, მაგრამ ყოველთვის ვამბობდი ჯობია ჩვენს ტერიტორიაზე მოვიყვანოთ ეს ხალხი და ჩვენს მოედანზე ვეთამაშოთ, ვიდრე სადღაც უცნაურ გაუგება რადგან ჩვენ ვითარებას არ ვაკონტროლებთ. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ყველა რუსი დიპლომატი დაწყებული ლავროვით და დამთავრებული იგივე კარასინით, მაინც ჩიჩერინის პრინციპით მოქმედებენ, რომ პირველ რიგში საკუთარი ქვეყნის საკეთილდღეოდ, ასე ვთქვათ, რუსეთის პოზიციები დასაფიქსირებლად. რატომ არ იყო? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უცნაური პირადად ჩემთვის, როდესაც საქართველოში და სხვა ქვეყნებში ელოდებიან რომ არ ვიცი ამერიკის ელჩი იმუშავებს რუსების ინტერესებზე, საქართველოს ელჩი იქ აფრიკის ინტერესებზე, ყველა ქვეყნის წარმომადგენელი თუ ქვეყნა არის გამართული და აფასებს საკუთარ მუშაკებს. თუ გახსოვთ ასევე მოელოდნენ რუსეთის ქართული გვარის რუსეთის ელჩი ყავდა ჩვენ. თუ გახსოვთ მოელოდნენ რომ რახან ეთნიკურად ქართველია და თბილისში სკოლა ქონდა დამთავრებული, რომ არ იქადა რუსეთის საწინააღმდეგო და საქართველოს საკეთილდღეო ვიმეორებ სენტიმენტები შეიძლება ყველას ქონდეს, ამაში არაფერი უცნაურია, ყველანი ადამიანები ვართ ეხლა, მაგრამ როგორც წესი რუსეთში ბოლო ეგრეთ წოდებულ ბოლო ქართულ რბილ ძალად, მაგალითად რუსეთში თვლებოდა ევგენი პრიმაკოვი, რომელიც ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით ეზიზღებოდა აფხაზებს, რადგან მიაჩნდათ, რომ ეს ხო ქართული ინტერესების გამტარებელი რუსეთში. ეს ადამიანი გარდაიცვალა, როგორც მოგიხსენებათ, დღეს რუსეთში თვითონ რუსები ვეღარ ხედავენ ერთ ადამიანს, რომელიც ეგრეთ წოდებულ რაცა ქართულ ნარატივს ან იდეებს გაავრცელებს, გარდა მოგიხსენებათ იყო იგორ ივანოვი, ესეთი ბატონი, რომელიც ემსხვერპლა ხავარდებიან რევოლუციას და მისი კარიერა ამით დამთავრდა დიპლომატიურ სამსახურში. ამიტომ ნებისმიერი რუსი დიპლომატი იმუშავებს რუსეთის ინტერესებზე. სამწუხარო რომ ქართული დიპლომატები ყოველთვის არ მუშაობენ ჩვენს ინტერესებზე და ხანდახან პარტიულ ინტერესებს იცავენ და სახელმწიფოს. ეს სხვა საკითხია. რაც შეეხება დაუბრუნდე და ამ კარასინებაშიძის ფორმატს ჩვენთვის შინაარსობრივად არ აქვს მიზანი და მე მგონი მამუკარეში ამაზე კაფედ განაცხადა იქნება კარასინი, ვოლენკინი თუ თვითონ ვლადიმერ პუტინი. ჩვენი ინტერესი არის რომ ჩვენ ამ შეხვედრებიდან მივიღოთ ინფორმაცია, რომელიც არის ჩვენი სასიცოცხლო ჩვენი უსაფრთხოების თვალსაზრისი და იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველოს ვემყოფებით რუსეთთან გვაქვს საზღვარი, ჩვენ უნდა გაგვაჩნდეს ჩვენი წყაროები ინფორმაციის, რომელზეც შეიძლება დავეყნოთ. ხა ჩვენ ვიცით რომ ჩვენ არავითარი ჯაშუური ქსელი სამწუხაროდ არ გაგვაჩნია, არავითარი რაც გაცვლითი სამეცნიერო კურსები არ გაგვაჩნია, ამიტომ ფაქტობრივად ინფორმაციას ვიღებ ტელევიზორიდან, ამერიკის საელჩოდან, ევროპულებიდან და აი ამ აბაშიძე კარასინის ფორმატიდან და იქამდე სანამ ჩვენ ამას არ ჩავანაცვლოთ რაღაცა უფრო ქმედითით, მაგალითად ხო გამართული ან ჯაშუური ქსელით, ან გამართული რაღაცა შიდა ინფორმაციით, ეს არის მნიშვნელოვანი ისევ და ისევ რომ არ აღმოჩნდეთ დამოუკიდებელი, როგორც ექსპორტზე ვარ დამოუკიდებელი, ისევ არ ვიყოთ დამოუკიდებელი ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებზე, რომელზეც შეიძლება ერთხელაც რაღაცა გადაიფიქრონ და ჩვენ აღმოჩნდებით ვაკუუმში. ეს არის დაუშვებელი ჩემი აზრით. და ბატონო არჩილ, რამდენიმე წუთი გვაქვს ჩვენ დარჩენილი ნატოს მრავალეროვანი სწავლების პარალელურად რუსეთმაც მოაწყო სამხედრო სწავლება როგორც შავ ზღვაზე, ასევე სამხრეთ ოლქში. როგორ ფიქრობთ იმის მიუხედავად რომ საქართველოში ხშირად ეწყობა ნატოს სწავლება და ასევე რუსეთიც იღებს ზომებს, ასევე აწყობს სწავლებებს, რა შეიძლება მოველოდოთ? ანუ დეკლარირებული გვაქვს რომ კვლავ მივიწევთ ნატოსკენ, მაგრამ რუსეთმაც არაერთხელ იგივე კარასინის პირით გაგვაფრთხილა ჩვენ რომ უნდა შეწყდეს ყოველგვარი აქტიურობა ამ მიმართულებით. როგორ გესახებათ, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? მე არანაირად არ მესახება, იმიტომ რომ არ ამგონია ვიღაცას დღეს მართლაც მიაჩნდოს საქართველოს ნატოში წერილება შეიძლება მეტი უსაფრთხოება მოიტანოს შავი ზღვის რეგიონში. ეს რომ ასე იყოს და მე არ მithქვას, მაშინ საქართველოს უკვე გააწევრიანებდნენ. ეხლა არც ნატოში, არც ამერიკაში და ევროპაში ჩეჩეტი ხალხი არ ზის. მათ წყნულად ესმის სტრატეგია, განსაკუთრებით ამერიკელ გენერლებს და ეს რომ მართლაც ასე იყოს, ამას იზავნენ.
ეს თხრობა იმაზე რომ უსაფრთხოებას კი მოიტანს უსაფრთხოებას იმ შემთხვევაში თუ თურქეთთან დაალაგებდება ურთიერთობები თუ რუსეთი ან უარზე აღარ იქნება ან დაუმეგობრდება დასავლეთს ან დადგება გარბაჩოვ-ელცინის პერიოდი კი სხვა შემთხვევაში ეს არის წარმოუდგენელი იმიტომ რუსეთმა 2008 წლის 2014 წლის ყირიმის ანექსიით აჩვენა ერთი რამ რომ ის მზად არის ფასი გადაიხადოს პოლიტიკური და ეკონომიკური საკუთარი ბლიჟნია ზარუბეჟის ტერიტორიის დასაცავად რამდენად მზად არის იმისაც რომ ამერიკამ ნატომ და ევროპამ იგივე გააკეთოს და ეხლა საქართველოს დაიცვას პირდაპირ გაგებით და არა სიტყვიერა და შეშფოთებით მგონი იყოს ნათელი რომ ეს არის წარმოუდგენელი დღეს ევროპა განსაკუთრებით ნატო არ არის მზად იმისაც რომ რუსეთთან რაიმე დაპირისპირებაში შევიდეს გარდა ეკონომიკური სანქციებისა ისევ და ისევ თუ თქვენ მეტნაკლებად იცით რუსეთის ისტორია იცით რომ რუსეთს ყოველთვის ახასიათებდა და იცით რომ ის მზად იყო საკუთარი გეოპოლიტიკური და სამხედრო ინტერესებისთვის შეეწირა საკუთარი ეკონომიკური კეთილდღეობა ნუ ახლა მკითხეთ მე გავუკადნიერდები და ცოტა წავიტრაბახებ ცხონებულმა მარიკა ლორთქიფანიძემ დამიწერა ფრიადი რუსეთის ისტორიაში იმიტომ რომ კიდევ პროფესორ ილოვაისკის პირველ წყაროებით ვსწავლობდი დიდი ბაბუის ბიბლიოთეკიდან რომელიც წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წევრი იყო უბრალოდ ესე იგი თქვენ კარგად იცით რომ ეს საწუხარო რეალობა და ჩვენ საქართველოს ვიმეორებ გესაჭიროება ადამიანები რომელიც არა რაცა ვირტუალურ რეალობაში ცხოვრობენ სადაც აი ჩავატარეთ ჩვენ რაღაცა და წვრთნები არამედ რეალობაში და გვეცოდინება წვრთნა კარგია მაგრამ რამე რომ მოხდეს რა გვაგეგმა და გურვაპირებთ რეალურად თავი დავიცვათ 2008 წელს ჩვენ აღმოვაჩინეთ რომ თუ რუსეთი მოქმედებს ჩვენ რეალურად თავი ბერკეტი არ გვაქვს რომ ის შევაჩეროთ ძალიან დიდი მადლობა საღამოს სტუდიის სტუმარი გახლდათ პოლიტოლოგი არჩილ სიხარულიძე მე გემშვიდობებით ნახვამდის მადლობა